Ağam şu dobi sak madlob trom güy qorebt. Esa akhalkatsis matrisa gadatsema realobaze romalshi tsxorobda, romalsas xshira darguchveneben. Dasatsqishi mogle remarka. Paradoksia, magram dghevandeli dghis tavari movlena sinamdvileshi gushin tsin moxta. 2012 წლის ივნისის ბოლო დღე განსაკუთრებული თარიღი აღმოჩნდა. Სულ მინიმუმ სახელმწიფო ევოლუციის თვალსაზრისით 30 ივნის ხერხემალი თავად იქცა. ბიოლოგიაში მსგავსი ტრანსფორმაცია თუ კი საერთოდ შესაძლებელია 1000 წლეულების ამბავია. ქართულ პოლიტიკაში კი ყველაფერს სამი ოდი წუთი, ორი ტრიბუნა და ერთი ადამიანის სურვილი სჭირდება. სულ ეს არის. შედეგად კი ქვეყანას ახალი პრემიერ-მინისტრი ყავს. დღეს საქართველოს ახალ პრემიერ-მინისტრად ნიშნავ ვანო მერაბიშვილს და ის წარმოადგენს ახალ სამთავრო პროგრამას უკვე ორ შაბათს საქართველოს პარლამენტში დასამტკიცებლად და მთავრობის ახალ შემადგენლობას წარუდგენს პარლამენტს ასევე დასამტკიცებლად. ჩვენი მთავარი გამოწვევა, ჩემი პირადად მთავარი ამოცანა არის არამხოლოდ ზოგადი პროგრესის მიღწევა, არამედ ის, რომ თითეულმა ქართულმა ოჯახმა, თითეულმა ჩვენმა მოქალაქემ იგრძნოს ყველაზე მეტად, რომ მას შეეხო ეს, რომ მან ნახა მეტი სარგებელი, რომ მის მაგიდას დაეტყო ეს, მის შვილების მომავალს დაეტყო ეს. და ამ მხრივ ჩვენ ძალიან ბევრი გვაქვს კიდევ გასაკეთებელი ამ დიდი მიზნის მისაღწევად. სწორედ ამიტომ მე ვნიშნავ ვანო მერაბიშვილს, იმიტომ რომ იმაჩნია, რომ ამ კაცმა მოახერხა გადამწყვეტი დარტყმის მიყენება და დამარცხება კორუფციის კრიმინალის და ძალიან ბევრი სხვა რამ გააკეთა წინა წლების განმავლობაში და ის შეძლებს ამ ახალი ურთულესი ამოცანის გადაწყვეტასაც. ვანო არის ის კაცი, ვინც შეძლო ყველა ჩვენგანთან ერთად კორუფციის და კრიმინალის ბეჭებზე დადება. მე დარწმუნებული ვარ, ის ბეჭებზე დადებს ჩვენ მთავარ მტერსაც. Skeptikosები ამ პროცესში ევოლუციას უარყოფენ. ამბობენ, რომ ახალი პრემიერი სინამდვილეში ძველია და უკვე დიდი ხანია საქართველოს სახელმწიფოს ხერხემალი პრაქტიკულად ყველა სხვა ორგანოს ფუნქციას ითავსებს. უბრალოდ ფარული ახლა ცხადი გახდა. შეიძლება ასეც არის. უკვე მნიშვნელობა არ აქვს. მთავარი საკითხი, რომელიც ახლა კამათს იწვევს, თვითონ ცვლილებაა. ნიშნავს თუ არა მერაბიშვილის გაპრემიერება წინა საარჩევნოდ სრული ძალაუფლების მის ხელში ოფიციალურად თავმოყრას, თუ პირიქით პირველი პოლიციელი დააცურეს და რეალურ ძალაუფლებას ჩამოაშორეს. ორივე მოსაზრება გარკვეულ ლოგიკას ეყრდნობა, თუმცა რამდენად მუშაობს ლოგიკა ისეთ ქვეყანაში, როგორც საქართველოა, ეს თავისთავად კამათის თემა. მოკლედ, რთული საკითხია. ნებისმიერ შემთხვევაში მერაბიშვილის გაპრემიერება პრეზიდენტის ერთ-ერთი ბოლო მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებაა არჩევნების წინ. აშკარაა, რომ მიხეილ სააკაშვილს ამ ცვლილებით რაღაცის თქმა სურს და ეს რაღაცა საქართველოს მოსახლეობისთვის არც ერთ შემთხვევაში არ იქნება განსაკუთრებით სასიამოვნო. რადგან თუ კი აღმოჩნდა, რომ მერაბიშვილი პოსტის შეცვლის მიუხედავად შინაგან საქმეთა სამინისტროზე კონტროლს კვლავ ინარჩუნებს, მაშინ გამოვა, რომ უკეთესისკენ არც არაფერი შეცვლილა და პოლიციური კონტროლი მხოლოდ გაძლიერდება. მეორე მხრივ, პოლიციის უფროსის თანამდებობაზე ისეთი ტიპის დანიშნა, როგორიც მაგალითად ბაჩუ ახალაია, მართალია მერაბიშვილის გავლენის შესუსტების ნიშანად შეიძლება იქნას აღქმული, მაგრამ სადისტური გამოხტომები ცნობილი ადამიანისთვის ძალაუფლების გადაცემა თავისთავად ახალი პრობლემის სათავე აღმოჩნდება. მთელი ამ ისტორიის მთავარი უარყოფითი მხარე კი ის არის, რომ ყველა ამ ცვლილების მთავარი მიზანი მხოლოდ ერთია: მიხეილ სააკაშვილის სწრაფვა ხელისუფლების შენარჩუნებისადმი. ეს მიზანი კი მისთვის ყველა საშუალებას ამართლებს. ეს იყო რემარკა. სამთავრობო ცვლილებების თემაზე მატრიცაში სამოქალაქო განვითარების ინსტიტუტის ხელმძღვანელი ია ანთაძე და არჩევნებისა და პოლიტიკური ტექნოლოგიების კვლევის ცენტრის ხელმძღვანელი კახი კახიშვილი. საღამშვიდობისა, მადლობა მოგზაურობისთვის. ია, შესუსტდა ვანო მერაბიშვილი თუ გაძლიერდა? თქვენ როგორ ფიქრობთ? მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს ტელემაყურებელს. მე მგონი თქვენ უკვე ყველაფერი თქვით, რა შეიძლება ჩვენ. ყველაფერი ალბათ ვერ ვთქვი. არა, მე მგონი არსებითად უკვე ყველაფერი ნათქვამია. რაც შეეხება შეკითხვა, შესუსტდა თუ გაძლიერდა, სხვა შორის დღეს მქონდა საშუალება ბატონ ლანდო პაპავა იყო ჩემი სტუმარი რადიო თავისუფლებაში და სწორედ ეს შეკითხვა დაუსვეს მას საზოგადოების იმ წევრებმა, რომლებიც არიან ამ ცვლილებებით დაინტერესებული. არავის არ შეუძლია დღეს ზუსტად თქვას შესუსტდა თუ გაძლიერდა ვანო მერაბიშვილი, იმიტომ რომ ყველა ელოდება შემდეგ ცვლებს, ყველა ელოდება შემდეგ დანიშნებს და შესაძლოა დანიშნებით საკმ
ერთმანსი არ იყოს. ერთადერთი რის გამოც ეს ცვლილებები იყო საინტერესო ხელისუფლებისთვის, სწორედ ის არის, რომ საზოგადოებას და პოლიტიკური ოპონენტებიც ერთგვარად დაბნეულები არიან და გარკვეულ პერიოდის განმავლობაში მათ მოუწევს ძალიან დაბეჯითებით შეისწავლონ რა ხდება სინამდვილეში, რა არის ახალი გეგმა ნაციონალური მოძრაობის და შემდეგ შეიმუშაონ რაღაც კონტრზომები. ამიტომ პასუხი ამ კითხვაზე გაძლიერდა თუ დასუსტდა და მე პირადად არ ამაკვირდებოდი. ახ ის არის თავისი ვარიანტი პასუხის ამათაც მე ვიცი. მოგესალმები დიდი გაზრდომთვისთვის, მე ესალმები ტელემაყურებელს. მე ვფიქრობ, რომ ფაქტობრივად გადააბარეს ვანო მერობიშვილს 2012 წლის საპარლამენტო არჩევნების შედეგებზე ზრუნვა. ერთი მხრივ ჩვენ ნახეთ ორი თვის წინ, როდესაც მიხეილ მაჭავარიანი გადაიყვანეს და დანიშნეს პარტიის გენერალური მდივნის მოვალეობის შემსრულებლად. ნაციონალური მოძრაობა კი არ ამტკიცებდა, რომ ჩვეულებრივი როტაცია და დანიშნეს, მაგრამ ვერ ნიშნავენ გენერალურ მდივანს, ყრილობა ამტკიცებს. აქედან გამომდინარე, ყრილობამ არ გაანთავისუფლა მელიქიშვილი და უბრალოდ მელიქიშვილი წავიდა თანამდებობიდან და მოვალეობის შემსრულებლად დანიშნეს ყრილობამდე მიხეილ მაჭავარიანი, რაც ნიშნავს იმას, რომ საარჩევნო ტექნოლოგიებზე თავიდან ბოლომდე პასუხისგებლობა მან აიღო. მაგრამ მეორე მხრივ, მერობიშვილი საჭირო იყო იმისთვის, რომ მოეხდინა ფაქტობრივად კონსოლიდაცია მთავრობის, იმისთვის, რომ ერთიანად მთელი ადმინისტრაციული რესურსი, რომელიც არის, გამოყენებულიყო შედეგის 2012 წლის საპარლამენტო შედეგისთვის. ეხლა რატო? ის, რომ გილაური რეალურად პრემიერი არ იყო, არც მე და არც თვითონ გილაურს ჯეროდა, ვინაიდან ნახევარ მთავრობას ვიცით, რომ აკონტროლებდა ადეიშვილი, ნახევარ მთავრობას აკონტროლებდა მერაბიშვილი. ხოლო გილაური იყო უცხოელებისთვის ფიგურა, რომელიც გამოირჩეოდა იმითი, რომ ფაქტობრივად არაკეთებდა პოლიტიკურ განცხადებებს და წმინდა ფინანსისტი იყო. და კარგად ლაპარაკობდა ინგლისურად. კარგად ლაპარაკობდა ინგლისურად და აქედან გამომდინარე, უბრალოდ კარგად ასრულებდა იმ დავალებებს, რომლებსაც ღებულობდა, თუმცა ანერთი ან მეორე მინისტრის მხრიდან. მაგრამ მეორეა, რომ 2012 წლის საპარლამენტო არჩევნებისთვის ჭირდებოდათ ადამიანი, რომელიც ყველა ძალოვანს შეკრავდა. ერთი მხრივ ახლა გილაურს რომ გაეცა რამე ბრძანება, ეს ბრძანება უნდა გადამოწმებულიყო ან ადეიშვილთან, ან მერაბიშვილთან და არის საკითხები, რომელიც სასტრაფოდ გადასაწყვეტია. ახლა ნაციონალური მოძრაობა მთავრობას უყურებს როგორც საკუთარ პარტიას. არ არის ის შეხედულობა, რომ მთავრობა მთავრობაა და პარტია პარტია. ძალიან ბევრი მსმენია ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლებისგან, რომ ვანო მერაბიშვილის ნაერი გენერალური მდივანი ნაციონალურ მოძრაობას არ ყოლია. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბევრი შეიცვალა. აქედან გამომდინარე, ვინაიდან ისინი უყურებენ მთავრობას როგორც საკუთარ პარტიას, დღეს ვანო მერაბიშვილი გახდა ისევ გენერალური მდივანი პარტიის, ოღონდ დიდი მასშტაბებით. ესე იგი, მივიღეთ ორი გენერალური მდივანი, ერთი გენერალური მდივანი, რომელიც თავიდან ბოლომდე მთელ ფინანსურ ნაკატებზე, მთელ ადმინისტრაციულ რესურსებზე უბრალოდ კოორდინატორი იქნება ამ არჩევნებისთვის და მეორე მხრივ ყავს პარტიაში მიშა მაჭავარიანი, რომელიც იქნება საარჩევნო ტექნოლოგიებზე პასუხისგებელი, რაც თავისთავად ნიშნავს იმას, რომ უბრალოდ ვერ გავიზიარებ იმ მოსაზრებას, რომ ვანო მერაბიშვილი შესუსტა. ია, მე გამახსენე ამ სიტუაციამ დღეს რამდენჯერ მეთქვი, თუ გახსოვთ, ნათლიაში, რომანშიც და ფილმშიც არის ეპიზოდი, როდესაც უკვე ემზადებიან საბოლოო დარტყმის მისაყენებლად მოწინააღმდეგეზე და მაიკ კორლეონე თავის მრჩეველს, ტომ ჰეიგანს, ათავისუფლებს თანამდებობიდან, აგზავნის მას რაღაც ფინანსების საკონტროლებლად ლას-ვეგასში და ეუბნება, რომ შენ ძალიან კარგი ბიჭი ხარ, მაგრამ ომის დროს ჩემი მრჩეველი უნდა იყოს სიცილიელი, იმიტომ რომ ომში შენ ვერ ერკვევი, შენ მხოლოდ ფინანსისტი და იურისტი ხარ. რაღაც მე ესეთი ასოციაცია მომცა ამან, რომ რაც თქვა კახი, გილაური მართლაც კარგი ფინანსისტია ალბათ, არ ვიცით, მაგრამ ის გაუშვეს ძალიან წნარად შვიდათ. ეთ რამეს ვიტყვით. საქმე ის არის, რომ თუ ვანო მერაბიშვილი მაინც ასრულებდა ამ კოორდინატორის როლს, თუ ვანო მერაბიშვილი მაინც ის ფიგურა იყო, რომელსაც უსიტყვოდ ყველა ექვემდებარებოდა, მაშინ შესაძლოა დაისვას კითხვა ასე, რომ რატომ გახდა საჭირო დღეს მისი გადაყვანა იმ პოსტზე, რომელიც უკვე აფორმებს თქვას იმ თემას, რაც აქამდე არ იყო გაფორმებული. სამი ფაქტორი არის, რის გამოც მიხეილ სააკაშვილს არაწყობდა არანაირად ეხლა ამ ნაბიჯის გადადგმა. მთავარი არის ის, რომ ჟვანიას შემდეგ ძლიერი პოლიტიკური ფიგურა ამ პოსტზე არ დანიშნულა და ეს ხდებოდა ყოველთვის ძალიან გამიზნულად, მიუხედავად იმისა, რომ პოსტი თავისი ფუნქციით არ არის ძლიერი. შემდეგ იყო ის, რომ მუდმივ რეჟიმში არის შეკითხვა, რომ ვინ იქნება ნაციონალური მოძრაობის მომავალი ლიდერი, იმიტომ რომ მიხეილ სააკაშვილი არის მიმავალი და ვინ იქნება მომავალი. და ეხლა ყველა შეგვიძლია ვთქვათ, რომ აი ეს ყოფილა მომავალი, რაც მიხეილ სააკაშვილისთვის სრულებით არ არის სასიამოვნო და საინტერესო. და მესამე,
გუნდში აქამდე იყო ბალანსი დაცული, აი რაც კახი თქვა რომ ნახევარმთავრობას აკონტროლებს ვანომერაბიშვილი, ნახევარმთავრობას ურაბადიშვილი ხო? დღეს ეს ბალანსი დარღვეულია, რაც მიხეილ სააკაშვილის დიდი თავის კივილია აუცილებლად. მეორე სულია ამით მიხეილ სააკაშვილი ხო არ გაითავისუფლა შესაძლებლობა რომ საარჩევნო სიაში ჩასვას ის ნეიტრალური ფიგურა რასაც ჩვენ მაგულს. ან თვითონ შეიძლება. რომელს ხო? ეხლა საპარლამენტო გულისხმობ ამ შემთხვევაში და ვანომერაბიშვილის ფიგურას. Ну, ვანომერაბიშვილის ჩასმა პირველ ნომრად საპარლამენტო სიაში ასევე პრობლემების წარმომქმნელი იქნებოდა ალბათ. და რატომ იყო საჭირო მისი გაპრემიერება სანამ ის შეჭდებოდა სიაში? ხო, საქმეც ისე რომ არ არის ამ კითხვაზე პასუხი. რა თქმა უნდა, ვანომერაბიშვილი იყო სერიოზული რესურსი მიხეილ სააკაშვილისთვის, მას ჭირდებოდა თავისი რესურსების მობილიზება სერიოზული და ამიტომ მან ამოქმედა ეს ფიგურა, მაგრამ მოსალოდნელი იყო რომ ეს ფიგურა ამოქმედებოდა როგორც თქვა სიის პირველი ნომერი, ხო? მაგრამ აღმოჩნდა რომ დიახ სიაში სია კი არ გააძლიერეს ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში ესე ჩანს, არამედ გააძლიერეს აღმასრულებელი ხელისუფლება და გამოდის ისე რომ თუ მიხეილ სააკაშვილი არ გადადგება და სიის პირველი ნომერი თვითონ არ გახდება, მისი სია იქცევა ესგვარ ფარატინა ქაღალდაც, რომელიც არ იქნება მისი. ნომლის მოგამარჯვებაც უნდა უზრუნველყოს ვანომერაბიშვილი რასაც კაცი. აი, სწორედ ეგ არის რომ მაშინ გამოდის რომ ნაციონალური ძრავა და დაუშვათ ქართული ოცნება კი არ ხვდება ერთმანეთს არჩევნებში, არამედ საპროტესტო მოძრაობა და არსებული ხელისუფლება ეჯახება ერთმანეთს სადღაც არჩევნების წინაპერიოდში. პოლიცია და პარტიის, პოლიციისა და პარტიის დაპირისპირება. პოლიციის პარტია, ასე ვთქვათ, ხომ თქვა ვანომერაბიშვილმა, რომ პოლიციას გაცილებით მეტი რეიტინგი აქვს, მაგრამ რეიტინგი ვიდრე ნაციონალურ მოძრაობას, ხო? პოლიციის პარტია ეხა საპროტესტო მოძრაობას ეჯახება, ესე გამოდის. მე ვფიქრობ, რომ ცოტა სხვანაირადაა საქმე. ეხლა ის რომ ვანომერაბიშვილი არ იქნება სიის პირველი ნომერი და არც იყო ჩაფიქრებული და ამიტომ გადაიყვანეს პრემიერ-მინისტრად, რომ სიის პირველი ნომერი იყოს, ესეთ ფიგურებს როგორც ვანომერაბიშვილი ორი თვით არ ნიშნავენ ხოლმე თანამდებობაზე, მითონ ეს საარჩევნო კოდექსი არჩევნების დანიშნვის შემდეგ ითვალისწინებს იმას, რომ დიდი თანამდებობის პირები არ უნდა იყვნენ როტაციაში, მითონ ეს ის ძალოვანი. თუმცა პრემიერ-მინისტრი ქარწერია თუ პრემიერ-მინისტრი არ წერია, დიახ, მაგრამ ძალოვანებზე ეწერა. აქედან გამომდინარე, მე ვფიქრობ, რომ რა ქონდა მიხეილ სააკაშვილს. ერთი მხრივ სუსტი ბაგრაძე, როგორც პარლამენტის თავმჯდომარე, მეორე მხრივ სუსტი პრემიერ-მინისტრი გილაური, რომლის მთავრობის ხდომებზე ფაქტობრივად არ დადიოდნენ მინისტრები და ის ვინც დადიოდა, ფეხზეც კი ადგებოდა ეტიკეტის შესაბამისად, როდესაც პრემიერი შემოდიოდა. მეორე მხრივ ჭირდებოდათ ძალაუფლების შენარჩუნება. ის რადგანაც ია საუბრობდა, რომ ისედაც აკონტროლებდა, ანუ აკონტროლებდა გარკვეულ ბლოკს და სხვათა შორის დაძაბული ურთიერთობა ყოველთვის ჰქონდათ ანუსაც და ადეიშვილსაც ერთმანეთში, იმიტომ რომ ეს ისეთი ორი უწყება, ორი ძმა რომ ხელმძღვანელობდეს ნვდ-ს და პროკურატურას, გამორიცხულია დაძაბულობა რომ არ ქონდეს, იმიტომ რომ ეს არ ვიცი მე ყოველთვის იყო შევარნაძის დროსაც იყო და ეხლაც გრძელდება. აქ საჭირო იყო ადამიანი, რომელიც კოორდინაციას მოახდენს როგორც თავდაცვის სამინისტროს საქმიანობას, იმიტომ რომ ანუ შეიძლება კურირებდა დაუშვათ ენერგეტიკის სფეროს, მაგრამ თავდაცვის სამინისტროს ბოლომდე ვერ კურირებდა. აქედან გამომდინარე, ანუ იქნება იმ დავალებების შემსრულებელი და კოორდინატორი, რომელიც იქნება უზრუნველყოფილი, რომელიც უზრუნველყოფს მხოლოდ გამარჯვებას არჩევნებში. აქ იმაზე კი არ არის რომ კონსოლიდაციაზე მე მოგახსენებთ, ასე უნდა შევხედოთ, სიტუაციას. მე ვფიქრობ, რომ ეს ვანოს ამზადებდნენ დიდი ხანი ამ თანამდებობაზე, ნახეთ კიდევაც საარჩევნო წლის დასაწყისში, როდესაც უკვე რეიტინგებში ცალკე ფიგურად გამოიკვეთა ვანო, როდესაც ფაქტობრივად უკვე ნახეთ, რომ რამოდენიმე ჟურნალს ინტერვიუს აძლევდა და საჯარო პოლიტიკისთვის ემზადებოდა, მაგრამ მეორე მხრივ ივანიშვილის გამოჩენის შემდეგ გამოჩნდა, რომ არც ისეთი არხეინი იყო ნაციონალური მოძრაობა, როგორც ჩანდა ტელევიზორში, რომ თითქმის მის გვარსაც არასახელებდნენ, თითქოს არ არსებობს, მაგრამ ამ ცვლილებებმა ცხადყო, რომ სერიოზულად ემზადებიან ამ არჩევნებისთვის. ახლა როდესაც პრეზიდენტმა განაცხადა საპარლამენტო დებატების დროს, რომ ფაქტობრივად ყველაფერს გააკეთებს, რომ ნაციონალური მოძრაობა დარჩეს ხელისუფლებაში, ეს ნიშნავს, რომ ნამდვილად ყველაფერს გააკეთეს. ეს ის შემთხვევაა, როდესაც სიმართლე თქვა და აქ მეორე ვარიანტია. მე ვფიქრობ, რომ იმ შემთხვევაში, თუ ძალიან გაუჭირდა ნაციონალური მოძრაობა, აქ იყო საუბარი, ვინ იქნება სიის პირველი ნომერი. ახლა მიხეილ სააკაშვილი ვერ დავეთანხმები, რომ სადმე წამსვლელია. თავისი ბუნებით ის არც დაარწავა ადამიანს, რომელსაც ამხელა ამბიციები აქვს, ადამიანი, რომელიც უკვე პრეზიდენტად კი არ გზნობს თავს და უფრო მეფეთ გზნობს საქართველოსში თავს, ის არც დაარწავა და სულ არ აინტერესებს მას კონსტიტუცია და დაუშვათ არჩევნები. მას სჭირდება მომავალი პოლიტიკური ცხოვრება, რომელიც უზრუნველყოფს იმ რეზიდენციას საკუთარ თვითმფრინავს და კარგ ცხოვრებას. აქედან გამომდინარე, ის ემზადება ჩემის აზრით ისეთი თანამდებობისთვის, ერთის ხრივ რომ არ იყოს დანიშნული თანამდებობაზე და არ იყოს
მისი შედარება პუტინთან და მედვედევის დუეტთან და მეორე მხრივ უნდა იყოს არჩევითი თანამდებობა რომ უბრალოდ ყველა უცხოელ საუხსნოს რომ კი მაგრამ მე ამირჩია ხალხმა იმ რეიტინგებზე დაყნობით რომელსაც NDI და AIRAI წლების განმავლობაში აცხადებდნენ და NDI და AIRAI ჩემი ორგანიზაცია არ არის თქვენი ორგანიზაციები აქედან გამომდინარე მქონდა რეიტინგი პრეზიდენტის ვადის გასვლის შემდეგ მე ჩემ მომავალი პოლიტიკური გზა მოვნახე მაგრამ ამ მხრივ თუ ძალიან გაუჭირდა ახლა მე ესე უყურებ შეიძლება ვწდები შესაძლებელია გადადგეს კიდევაც და გახდეს ნომისის პირველი ნომერი მაგრამ აი მერაბიშვილი იმიტომ ჭირდებოდა რომ სუსტი გილაურისა და ბაქრაძის ხელში ეხლა ცალკე მერაბიშვილმა შეიძლება პროცესებში რაღაცა პრობლემა ქონოდა იმიტომ რომ აქ ივანიშვილია უზარმაზერი დავუშვათ ფიგურა რომელიც ოპონირებას უწევს და ეს ძალაუფლება რომ შენარჩუნებულიყო სანამ ეს ყველაფერი დაალაგდებოდა ვანო იყო ამიტომ ფიგურა რომელიც ამ ყველაფერს შეხედავს ეს არ არის მხოლოდ პოლიტიკური საკითხი ეს არის ასევე იურიდიული საკითხი ამიტომ ძალიან საინტერესო რა მექანიზმები ამუშავდება თუ კი მიხეილ სააკაშვილი აპირებს რომ გადადგეს პოლიტიკურად მას შეუძლია რომ ეს გააკეთოს, მაგრამ იურიდიულად რამდენად შეიძლება ხელი ერთად იქიდე საკონსტიტუციო ცვლილება იქნება საჭირო, კიდე ისევ ბატონი ვახტანგი ისაუბრებს ამ თემაზე, იმიტომ რომ სანამ შემოვიდა ეს ხა სწორედ მეც ვეკითხებოდი და მიხსნი და რამ რა და ეხა რო განაგზეს და საპარლამენტო სიაში იყაროს კენჩი გახდეს თქვა პარლამენტის წევრი, გახდეს პარლამენტის პრეზიდენტის თავმჯდომარეობა საკუთარი განცხადებით რა მოქმედდება, იმიტომ რომ 40 დღეში უნდა დაინიშნოს ჩვენ ვიცით საპრეზიდენტო არჩევნები და ასე შემდეგ. ფული ამბავია ძალიან, უნდა შეიცვალოს კონსტიტუცია და იქაც ჩანაწერე ეს ჩანაწერე. არ მოდი ესე ვთქვა. მომოდი. არა მე მინდა ვთქვა გოგი, ბოდიში, თუ შეიძლება ერთ ამას ვიტყვი. ჩვენი ორგანიზაცია მონიტორინგს ატარებს ტელევიზიების პრიორიტეტული თემების და როცა კახი ამბობს რომ ანუ მერაბიშვილს ამზადებდნენ რაღაცისთვის, ხო? ეს ნამდვილად არ ჩანდა ტელევიზიებში, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით რომ ტელევიზია ისეთი იარაღია იდეოლოგიური, რომელშიც ძალიან კარგად ჩანს ყველაფერი, რას აპირებენ და რისთვის ამზადებიან და იქ ერთადერთი ფიგურა, რომელიც ჩანდა და რომელიც იყო 4-ჯერ, 5-ჯერ უფრო მეტად წარმოდგენდა, უფრო ინტენსიურად, ვიდრე ყველა დანარჩენი, ეს იყო მიხეილ სააკაშვილი. მთელი გაზაფხულის განმავლობაში მიხეილ სააკაშვილი იყო ერთადერთი ადამიანი, რომელიც სულ ჩანდა, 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 ჩანდა. ვანო მერაბიშვილი, როგორც პოლიტიკური ფიგურა, როგორც თუნდაც ჩსს მინისტრი, გამოჩნდა პრიორიტეტულ თემებში მხოლოდ ერთხელ და ესეც იყო იმედის და საზოგადოებრივი მაუწყებლის ეთერში მესამე პრიორიტეტული თემა იყო მისი აქტივობები. ხო, მაგრამ არა, რა თქმა უნდა ინტერვიუები ქონდა, რასაკონველი აქტივობა. და მას ქონდა რა შიდა აქტივობები, რომელსაც ატარებდა. მაგრამ ეხა მე მაინც მინდა გაგახსენოთ, რომ ამ ბოლო შეხვედრებზე ამურჩევლთან ზუსტად ვანო მერაბიშვილი დადიოდა ქალაქალად და სოფელში. დადიოდა, მაგრამ როგორ შეხვდებოდა? ამას არ აღშუქებდნენ, იმიტომ რომ საიდუმლო იყო თავისთავად. ეს ძალიან მნიშვნელოვანი იყო. არქი და მაესტრო, იმიტომ რომ ხელისუფლება ცდილობდა ამის დამალვას. საიდუმლო იქნებოდა, აბა შინაგან საქმეთას მინისტრის წესით არსა ქონოდა ეხლა ამურჩევლთან. და ადეგოვის წეს კიდევ რომ ეს ამ სახის მზადდება როგორ ჩანს მიდიოდა, იმიტომ რომ მოსახლეობა სწორედ მასახვედრებს. ერთი რამ არ დაგვაუწყდეს, რომ პრეზიდენტი წასული იყო ბაქოში და იქ ფორუმს უნდა დასწრებოდა და იმ დროს, როდესაც მან გამოაცხადა ეს ცვლილება, სინამდვილეში არ უნდა ყოფილიყო საქართველოში. დიახ, ეს მოხდა ვიზიტი შეწყვიტა, იმიტომ რომ იყო წყალდიდობა, ხა უკვე აღარ ვიცით რა. არა, არ ვიცი, მაგრამ ეს ვიცი, რომ დაგეგმილიყო, რომ ამ დროს ის საქართველოში არ უნდა ყოფილიყო. კარგი, მხოლოდ ერთი კითხვა, როგორ ფიქრობთ, რას მოუტანს ვანო მერაბიშვილის გაპრემიერება თვითონ ნაციონალურ მოძრაობას? რამდენად წაადგება ეს მაგას არჩევნების? ის რომ ვანო, ეხლა მოდით პირდაპირ ვთქვათ, რომ ივანიშვილი ის გამოჩენისთანავე რაღაც წავიდა საუბრები იმაზე რომ ძალიან ბევრი ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი ფიქრობდა გადასვლაზე კრიტიკულ მომენტში და ასე შემდეგ, ხო? ეხლა მეორე მხრივ ეს დანიშნა მე ვფიქრობ უკავშირდება იმას რომ უკვე პირდაპირ უთხრეს რომ აგერ ზეის ადამიანი და აბა გადახვალ და კარგ დღეში ჩავარდები, ამიტომ ეხლა ვანო მოდი პირდაპირ თქვათ, რომ ნაციონალურ მოძრაობაში ძალიან პოპულარულია და ის ხალხიც კი, რომელიც ნაციონალურ მოძრაობას ბოლომდე მხარს არ უჭერს, ვანო მერაბიშვილს პატივს სცემს. აქედან გამომდინარე, ესეც იყო გამოყენებული ამ კუთხით და მეორე მხრივ ეხლა ის რომ შინაგან საქმეთა მინისტრის რანგში რა თქმა უნდა მიდიოდა მთავრობის წევრების ტელეფონის მოსმენებით და თვალთვალით ეს ბუნებრივია ამ მთავრობის პირობებში, მაგრამ მეორე მხრივ მას არ ჰქონდა ყოველდღიური ვიზუალური კონტაქტი თითოეულ მინისტრთან, ხო? და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, კიდე ვიზუალური კონტაქტი. ახლა ნახავთ, ძალიან გახშირდება მთავრობის ხდომები და ისეთი მთავრობის ხდომები აღარ იქნება როგორც იყო გილაურის დროს და სხვათა შორის, ოდესაც საუბარი იმაზეა, რომ პრემიერ-მინისტრი ძალიან ისეთი თანამდებობა, რომელსაც არა აქვს დიდი უფლებამოსილება
შეიძლება საქართველოსი სამწუხაროდ ფიგურა ქმნის თანამდებობას და არა თანამდებობა ფიგურას. ახლა მე მახსოვს გუბერნატორი ოქროშვილი, რომელიც აკეთებდა ისეთ რაღაცებს, რომელსაც ახლა გუბერნატორი კი არა, შეიძლება რომელი მინისტრი ვერ გაბედავს, ხო? აქედან გამომდინარე, მე ფიქრობ, რომ პრემიერის როლის გაძლიერება გახსოვთ ალბათ ბოკერია რომ დანიშნეს გენერალურ უშიშროების საბჭოს მდივნად, ეგრევე წავიდა უშიშროების საბჭოს მდივნის ფუნქციის გაძლიერება და მანამდე უშიშროების საბჭოს მდივანი არც არაფერი არ იყო. ეკატრე შელაშვილის გენერალური პროკურორობის დროს პროკურატურა მეტად სუსტი იყო ვიდრე ადეიშვილის დროს და ამიტომ ვიძახი ახლა ყველაფერი იქნება ისე როგორც უნდა პირველ პირს რა ურთიერთობა გაქვს პირველ პირთან, როგორი კონტაქტი გაქვს პირველ პირთან, ისეთი ძლიერი ხარ თანამდებობაზე. თქვენ ესე ფიქრობთ რომ არსობრივად ყველაფერი ახლა დამოკიდებულია ვანომერავიშვილზე. თუ როგორ მოიერგებს? Ანუ მე ვფიქრობ, რომ ნაციონალური მოძრაობა არის მიხეილ სააკაშვილის პარტია. ამაში ვარ ღმად დარწმუნებული და ყოველთვის ვამბობდი, რომ მიხეილ სააკაშვილი მშვენივრად აკონტროლებს თავის გუნდს და აკონტროლებს სიტუაციას გუნდში. ამიტომ თუ ვანომერავიშვილი უნდა იყოს პირველი ლიდერი, მას უნდა ყავდეს თავისი გუნდი და ის უნდა იყოს თავისი გუნდის პირველი ლიდერი. ნაციონალური მოძრაობის პირველი ლიდერი ვანომერავიშვილი ვერ გახდება, იმიტომ რომ მას გუნდში თვითონ ყავს სერიოზული პოზიცია. არა, ის მიშას ადამიანი რომელიც აკონტროლებს სიტუაციას. მე ის კი არ მითქვი რომ ვანო ცალკე თამაშ თამაშობს. არა, ეს მიშას თამაშობს. არა, რა თქმა უნდა, არ თამაშობს. ის არის უბრალოდ კარგი შემსრულებელი, იმდენი თქვენ რომ ვანო ძალიან მაგარი მენეჯერია, მე მგონი მართლა თვითონ ივარიშულა, იმდენი ჯერ თქვა რომ მე მგონი მიშამაც იფიქრა მენეჯერობის ისინი გამოვიყენა. მე მგონი უნდა აუცილებლად ბოლოსაც ვახსენოთ, ისო 2013 წელს სააკაშვილს ვადაეწურება და დგას საკითხი ასე, ვინ იქნება მომავალი ლიდერი? თვითონ უნდა რომ დარჩეს, თვითონ უნდა რომ იყოს პრემიერ-მინისტრი, ეს ერთი მოდელია. ვინმე სხვა უნდა გახდეს, მაშინ მან უნდა იბრძოლოს და მან უნდა იბრძოლოს თავის გუნდით და არა ნაციონალური მოძრაობით. აი ნახოთ, ძალიან საინტერესო პროცესია. აქ ისიც უნდა დავაუშვათ. ძალიან დიდი მადლობა უკაცრავად დროის თვალსაზრისით. მადლობა თქვენ. და დადებას ვიტყვი, უბრალოდ მაპატიეთ, არ შეიძლება ისიც დაგვავიწყდეს, არ დაგვავიწყდეს, რომ თვითონ ვანომერობიშვილის პროგრამაში იმდენი მილიარდი იყო ახლა ჩამოთვლილი, რომ ამ ფულს ამოღებაც ჭირდება, ასე რომ მე ვფიქრობ, რომ ამ ამის კოორდინატორი კიდე ცალკე იქნება, იმიტომ რომ ეს მილიარდები არსაიდან არ გაჩდება თუ არა ინდმეწარმეების და შეპესეს ხელმძღვანელის ჯიბიდან, ასე რომ ახალი ციკლი გველის კიდე ფულის ამოღებების, იმიტომ რომ ეს მილიარდები ნამდვილად არ ქონდათ და ეს მილიარდები საიდან უნდა მოიტანონ? თვითონ რა არ დადებენ, ამაში 100%-იანი დარტყმა. ამაზე ვისაუბრებ დემურ გიორხელიძესთან, რომელიც მატრიცის დღევანდელი სტუმარია. სამთავრობო გადანაცვლება კლავ აქტუალური გახადა ძალაუფლების შენარჩუნების საკითხი. ამასთან საქმე ეხება არა იმდენად საპარლამენტო, რამდენად 2013 წლისთვის დაგეგმილ საპრეზიდენტო არჩევნებს. ამ დროისთვის ქვეყანაში ახალი კონსტიტუცია უნდა ამოქმედდეს, რომელიც ძირეულად შეცვლის ქვეყნის ხელისუფლების სტრუქტურას. მოვლენების განვითარების შესაძლო სცენარზე მატრიცაში კონსტიტუციონალისტი ვახტანგ ხმალაძე. რეკლამის შემდეგ. მომავალი წლიდან საქართველოში ახალი კონსტიტუცია უნდა ამოქმედდეს. ცვლილებების, რომელიც ძალაში 2013 წლის ოქტომბრის მორიგის საპრეზიდენტო არჩევნების შედეგად არჩეული პრეზიდენტის მიერ ფიცის დადების მომენტიდან შევა, იცვლება სახელმწიფო მართველობის ფორმა. საქართველოს ნახევრად საპრეზიდენტო რესპუბლიკა ხდება. პრეზიდენტის უფლებამოსილება იზღუდება. იგი აღარ არის მთავრობის მეთაური და მთავრობის ფორმირებაში ფორმალურად იღებს მონაწილეობას. უფლებამოსილება ეზრდება პრემიერ-მინისტრს, იცვლება მთავრობის ფორმირების წესიც. მას აყალიბებს არა პრეზიდენტი, არამედ პარლამენტი. პრეზიდენტი პარლამენტში საუკეთესო შედეგის მქონე საარჩევნო სუბიექტის მიერ მისთვის წარდგენილ პრემიერ-მინისტრობის კანდიდატს წარმოაყენებს, ხოლო მთავრობის შემადგენლობისთვის ნდობის გამოცხადებიდან 2 დღის ვადაში ნიშნავს პრემიერ-მინისტრს. თუ 2 დღის ვადაში იგი არ გამოსცემს სამართლებრივ აქტს პრემიერ-მინისტრის დანიშნვის თაობაზე, პრემიერ-მინისტრი მაინც დანიშნულად ითვლება. საკონსტიტუციო ცვლილებები მიღებისთანავე შეფასდა, როგორც მოქმედი პრეზიდენტის სურვილი საპრეზიდენტო ვადის ამოწურვის შემდეგ ძალაუფლება პრემიერ-მინისტრის რანგში შეინარჩუნოს. უკაცრავად, თუმცა ამისთვის პრეზიდენტი ჯერ თანამდებობიდან უნდა გადადგეს, რაც შესაძლოა გარკვეული სამართლებრივი კაზუსის მიზეზი გახდეს. შესაძლო ვარიანტებზე მატრიცაში კონსტიტუციონალისტი ვახტანგ ხმალაძე. საგამშვიდობისა ბატონო ვახტანგ, როგორც მივხვდები, მთელი ამ კაზუსების მიზეზი შესაძლოა გახდეს ერთადერთი ჩანაწერი კონსტიტუციის ახალ ვერსიაში მორიგი საპრეზიდენტო არჩევნები. ანუ თუ მიხეილ სააკაშვილი, როგორც ახლა კახი თქვა, გადადგება დღეს და კენჭისყრას დააპირებს პარლამენტში, 2012 წლის მოწვევის პარლამენტში, საპრეზიდენტო არჩევნები, რომლებიც დაინიშნება, აღარ იქნება მორიგი, იქნება რიგგარეშე და შესაბამისად 2013 წლის კონსტიტუცია მოქმედებაში ვეღარ შეძლებს. ასეა ნებისმიერ შემთხვევაში, რომ თუ საპრეზიდენტო არჩევნები მოყვა
პრეზიდენტის გადადგომას, ანუ რიგარე შეახსენები თუ გაიმართა მაშინ, ის კონსტიტუციური ცვლილება, რომლის შედეგადაც პრეზიდენტი უნდა ჩამოშორდეს აღმასრულებელ ხელისუფლებას და ეს ხელისუფლება მთლიანად უნდა გადავიდეს პრემიერ-მინისტრის ხელში, აღარ მოხდება. Ise ubralo çata çiğdirdi korektif şevita. Tu çata gaymakta murigi arçevnebi. Ne istiyorlar bebi amok metda. Çön mi vigept? Ara nakvirat sa prezidento respublikas. Ara bed. Mi vigept? Martelubis. Ise formas. Romlis analogi. Amcutas mı sopliyoshi ararsın. Tarakuy ama. Ama sat ama sakalit sunda mı ugorut? Şesabamisi. Sakmez gelhatrom prezidenti xteba. İsetiyle uplebebiz batarebeli, Rogurit Saris, Saparlamento Respublikis Prezidenti, Magram Samagierot, Premier Ministri İcens, İset Zalas, Rogurit Sarsir, Saparlamento Respublikasi, Premier Ministri Saraks. Prezidenti bize auk seketi zala uplebarat, çöz Premier Zeknebe, Meryon Dentas, Prezidenti bize ufrakoçak. Dres, çöni modeli, rat dres. Esaris, İs, Rasas teoriya, şu çodebe, Super Saprezidento Respublikas, Rotsas Prezidenti Saks, praktikulat, kola pres upleba, ta... Titkmiş asetimi uplebebiz konu premier ministris miviğebdi. İmsa konstitüciyo çürlebebiz şerdik. Mas me taviz roze rozeca es proyekti bu abzadesda rozeca da iğebdinen. Memas uçode super sapremiero respublika. Aseti ram kidevi meore soplioşi arsat araris. Çe realumuz da olmadı. Ceris konstitüciyo armi uygiyat. Ra şansı yak maşin Mikhail Saakashvili's rom ganagzos... თავის პოლიტიკური კარიერა პრემიერ მინისტრის თანამდებობაზე. Კეთყვით. Როგორ შეუძლია მას ეს მოახერხოს? Რა გზით? Კეთყვით. Მოდით ვთქვათ ასე. Თუ პრეზიდენტი გადადგა თანამდებობიდან, რასაც მოყვება რიგარეს შეარჩენები, მაშინ ეს კონსტიტუციური ცვლილებები ვერ ამოხდება და მაშინ დაგვრჩება ის კონსტიტუცია, რაც დღეს გვაქვს. Ну, ცხადია თუ ამასობაში პარლამენტში პოლიტიკური დღევანდელი ოპოზიცია არ მოვიდა ისეთი ძალით, რომ მათ შეძლეს კონსტიტუციის შეცვლა. Tu eser şeyi söyler, çeba dgevandeli konstitucija, anu am gadamdgari prezidentis şemdek, arçeuli prezidenti, da iz verikneba Saakashvili, gahteba super prezidenti, da aseti super prezidentis xelshi premier ministrat xopna, aram goniero vinmesiya mounevdes, mitu pro Saakashvili. İmitorom, dges prezidenti, premier ministris, rasa tsunda imas uzams. Ay egreya. Şezavamisa da amas arbo intomeps. Ახლა მაშინ რა ხდება? მაშინ რა შეიძლება მოხდეს? მაშინ შეიძლება ასეთი რამ მოხდეს, რომ მომავალ წელს ოქტომბერში თუ ასე ვთქვათ, მივიდა ბოლომდე და მორიგი არჩევნები გაიმართა პრეზიდენტისა, როგორც კი ახალი პრეზიდენტი დადებს ფიცს, ამოქმედება ეს კონსტიტუციური ცვლილება. ამ მომენტისთვის უკვე უნდა შეიქმნას ახალი მთავრობა. აი ახალ მთავრობას უკვე პრემიერ მინისტრის კანდიდატურა უნდა წარუდგინოს ახალ იმ პარლამენტს, რომელიც წელს აირჩევა. პრემიერ მინისტრის კანდიდატურა უნდა წარუდგინოს იმ ახლად არჩეულმა პრეზიდენტმა. თუმცა ეს კანდიდატი უნდა იყოს პირველ ადგილზე გასული პარტიის წევრი. ძალიან ჩახლართული სქემა არის კონსტიტუციაში, მაგრამ მე არს ვიტყვი, არსი ასეთია. Premier ministra şeyleba premier ministr şeyleba gahtes kholod is piri visats khars da uchers parlamentshi arsebuli saparlamento umravlesoba. Anu visats ekneba umravlesoba prezidents mostons tu ara is kandidate vins unda am umravlesobas amas mishneloba. Da khak tseria ro prezidentshi ichimeba. Khas tu ar moatsers kidevos maridan. Ubralo droshi ichimeba. Anu saparlamento umravlesoba irchers im premiers vis iarchevats taladunda. Tu, თქვა წლევანდელი საპარლამენტო არჩევნების შემდეგ უმრავლესობა მოიპოვა ნაციონალური მოძრაობა. უმრავლესობა კვალიფიციურ უმრავლესობას არ არის, მაგრამ რაოდენობრივი უმრავლესობა. ა მაგდენი მაინც ჭირდება, იმიტომ რომ აქ წერია რომ მხოლოდ და მხოლოდ იმის პარტია, რომელსაც ყველაზე მეტი ხმა აქვს, ანუ 150-დან თუნდაც 30 თუ აქვს და დანარჩენს. მაგას შეცდომაში არ შეგიყვანოთ. მაგას შეცდომაში არ შეგიყვანოთ. აქ საუბარია, მე ვთქვი რა ჩახლართული მექანიზმი, რატო ვთქვი. შესაძლებელია პარლამენტში იყოს პირობითად წარმოვიდგინოთ ასე. Tuhaf. Erti fraksiya, kolaylası dedi. Romasat kavs, davuşat, samut dağıtı cevri. Cevaptın. Meore fraksiya, romasat kavs, samutci cevri. Da mesame fraksiya, romasat kavs, tuhaf. Şüdmeti cevri. Da kide sami da mı? Da meore da mesame fraksiya, samutciyani da şüdmeti yani. Tuhaf. Gayrti Andrei nert koalisyaş. Cevaptın.
Maşin umravleso bekleba am koalitsias da ara pirvel adgilze gasul frakcias, visat 60 mandati, visat 70 mandati aqs. Tumtsa ak ise ak chanatseri isetia ro prezidentva jeris kandidati unda tsaradginos, vinc unda qvelaze dit frakcias. Magra mis kandidati chavardeba. Sanam iset kandidati ar ikneba tsardgenili. Rogorit unda koalitsias tvkat 60-ians da 17-ians. Ai am koalitsias. Manamde Premier ministri ვერ აირჩევ, ამიტომ თქვი მე რომ მოდი გავამარტივოთ მეთქი. ვისაც ექნება უმრავლესობა, გინდა ერთპარტიული, გინდა კოალიციური, ის აირჩევს იმ პრემიერ მინისტრს, რომელიც თავად უნდა. ამიტომ თქვი მე რომ თუ უმრავლესობა ექნება ნაციონალურ მოძრაობას, შესაძლებელია ნაციონალური მოძრაობა მომავალი წლის საპარლამენტო არჩევნების შემდეგ პრემიერ მინისტრად აირჩიოს უკვე თანამდებობაზე არ მყოფი საქართველოს. ესე თუ არის, თუმცა აქაც არის ერთი თუმცა. მოინდომებს კი ის თქვათ მაშინდელი მომავალი ნაციონალური თქვათ უმრავლესობა თუ ეს იქნება პარლამენტში საქართველოს არჩევას პრემიერ-მინისტრად. ეს უკვე მეორე საკითხი. ეს თვითონ ისინი ერთმანეთს. ისე მე ძალიან ეჭვმეპარება სიმართლე. კარგი, ჩვენ განვიხილავთ ესეთ თეორიულ საკითხს, რომ გაისათ 2013 წლის შემდგომაზე ოქტომბერში უნდა იყოს არჩევნები საპრეზიდენტო. ორი თვით ადრე პრეზიდენტმა უნდა დანიშნოს თარიღი არჩევნების. არჩევნებამდე ორი თარიღი. თქვათ ესეთი ვერსია. მიხეილ სააკაშვილი მიდის ორი თვით ადრე ნიშნავს საპრეზიდენტო არჩევნებს ოქტომბრის რაღაც რიცხვში, ანუ ეს არის დაახლოებით აგვისტოს თვეში უწევს მას და გამოცხადება თარიღის. ხო, პირველი აგვისტოდან არჩევნების ბოლომდე. კი, დიახ, პირველი აგვისტოდან აგვისტოს ბოლომდე, სადაც აგვისტოში. და შემდეგ რაღაც გარკვეული პერიოდის შემდეგ ის გადადგება რისთვის? თანამდებობიდან პარლამენტი უკვე მას გადამდგარს, ამასობაში დაამტკიცებს პრემიერ მინისტრად და შემდეგ ჩატარდება საპრეზიდენტო არჩევნები. თუ ის თუ ამ შემთხვევაში კონსტიტუცია არ შევა ძალაში, ვინაიდან მაინც შეიძლება რომ ეს რიგ გარეშე არჩევნები. ანუ იმ თარიღში გამართება, როცა დანიშნულია ყველაფერი თითქოს მოგვარებული. არ არის ასე და რატო? ესე იგი თქვენი სქემა არის დაახლოებით ასეთი, რომ პრეზიდენტმა დანიშნა არჩევნები, დანიშნის დღიდან ზუსტად 60 დღის შემდეგ. კი ბატონო. ხოლო 15 დღის შემდეგ პრეზიდენტმა დაწერა განცხადება გადადგა თანამდებობა. Ну 15 დღის შემდეგ. ეხლა რატო დავაკეთოთ 15 დღის შემდეგ? იმიტომ რომ კონსტიტუცია ამბობს რომ პრეზიდენტის გადადგომის შემთხვევაში ინიშნება პრეზიდენტის რიგ გარეშე არჩევნები, რომელიც უნდა გაიმართოს 5 დღის ვადაში. დარჩენების თარიღი უნდა დანიშნოს პარლამენტმა. აი რადგან 45 დღეა დარჩენილი, უკვე ისედაც ხომ დანიშნულია არჩევნებიო, ესე იგი ეს ჩაითვალოს მორიგ არჩევნებს. დიახ, მორიგ არჩევნებს. ვერ ჩაითვლება. იმის გამო რომ რიგარეში თუ პრეზიდენტის გადადგომის შემთხვევაში პარლამენტის არჩევნების თარიღს კონსტიტუციაში წერია ასე ნიშნავს პარლამენტი და იქვე წერია რომ ეს არჩევნები უნდა გაიმართოს პრეზიდენტის გადადგომიდან 45 დღის ვადაში. არა უმეტეს. ანუ არა 45 დღეს, არა 44 დღეს, არა 53 დღეს, 45 დღის ვადაში. პარლამენტ შეუძლია დანიშნოს ამ თარიღად მე 40 დღე, 53 ან 45 დღე. ანუ კონსტიტუცია ამბობს რომ ეს საკითხი უნდა გადაწყვიტოს პარლამენტმა. მიუხედავად იმისა, მე მგონი რომ პარლამენტი დაამთხვევს. მიუხედავად იმისა, გაჩნია პარლამენტში როგორი უმრავლესობა იქნება და ვის ექნება უმრავლესობა, მაგრამ თუნდაც დაამთხვიოს. ეს უკვე იქნება პარლამენტის მიერ დანიშნული არჩევნები, ანუ ეს იქნება რიგარეში არჩევნები, ანუ ის კონსტიტუციური ცვლილებები, რომლებიც უნდა შევიდეს პრეზიდენტის არჩევის მერე უკვე ძალაში ვეღარში. ანუ ესე განსაზღვრეთ რაღაც შევაჯამოთ. პრაქტიკულად ერთ-ერთი შანსი მიხეილ სააკაშვილს იმისთვის რომ გახდეს თქო პრემიერ-მინისტრი ამ შემთხვევაში არის ის რომ ის ჩვეულებრივად მივიდეს 2013 წლის ოქტომბრის არჩევნებამდე, შემდეგ მას არ აქვს უფლება იყაროს კენჭი, გადააბაროს ხელისუფლება ახალ პრეზიდენტს ამ შემთხვევაში და შემდეგ პარლამენტმა წამოაყენოს ის პრემიერ-მინისტრი და დაამტკიცოს კიდე. სხვა გამოსავალი მას არ აქვს. ხო, ონდე შანსი ექნება მხოლოდ ამ შემთხვევაში თუ ნაციონალურ მოძრაობას, ანუ პრეზიდენტ სააკაშვილის გუნდს, მოდი ესე ვთქვა. მე არ ვიცი რა საკითხი იქნება, თუ პარლამენტში ექნება უმრავლესობა. 50% პლუს 1 ხო. მე დიდი იმედი მაქვს, რომ ასეთი უმრავლესობა მას არის. ძალიან დიდი მადლობა. ვახტანგ ხმალაძე იყო კონსტიტუციის კაზუსებზე საუბრობდით. გადაცემის შემდეგ რუბრიკაში ადამიანი, რომელიც ისევე უეცრად გაქრა ქართული პოლიტიკის უმაღლესი ლიგიდან, როგორც გამოჩნდა. ადამიანი, რომელიც სამთავრობო ცვლილებების უშუალო მონაწილეა, თუმცა ორი დღის განმავლობაში პრაქტიკულად არავის გახსენებია, რაც ცალსახად მიუთითებს მის უნიკალურ თვისებაზე. შეუმჩნევლად დარჩეს.
ბატონ პრეზიდენტ. Პირველი სამუშაო დღე პრემიერ-მინისტრობის კანდიდატის ამპლუაში ვანო ვერაბიშვილმა მთლიანად ახალი მთავრობის ეკონომიკური პროგრამის რეკლამირებას მიუძღვნა. ერთი სიტყვით შეეოჯამეთ, პროგრამა უბრალოდ დაპირებაა. Ორი სიტყვით დიდი დაპირება. Ამასთან ვერაბიშვილის დაპირება თავისი არსით ძალიან გავს ქართული ოცნების დანაპირებს იმ განსხვავებით, რომ რიცხვები რამდენჯერმეა გაზრდილი. ამ თუჩი ჩვენი მთავრობის მთავარი პრიორიტეტები იქნება უახლოესი განმავლობაში. Ჩვენი მთავრობა ყოველთვის იყო და ყოლავაც იქნება ორიენტირებული საქართველოს პენსიონერებისათვის და მოხუცებული ადამიანების დასახმარებლად და რა თქმა უნდა პენსიის ზრდა კვლავ გაგრძელდება. 2013 წელს პრეზიდენტის დაპირება $100 პენსიის შესახებ შევაძალაში. ორ თვეში თქვენ იცით რომ საბაზისო სადაზღვო პაკეტი იზრდება 150 ლარამდე და აქ მნიშვნელოვანია რომ ამ პაკეტში შევა დაზღვევის პოლუსი, იმიტომ რომ ჩვენი პენსიონერები არ დარჩნენ დაუცველები. ჩვენ გადაწყვეტილი გვაქვს რომ ჯანმრთელობის დაცვის მიზნით საქართველოს ბიუჯეტმა გამოყოს 3 მილიარდი ლარი 20 წლის განმავლობაში. ეს 3 მილიარდი ლარი მოხმარდება იმას, რომ საქართველოში იყოს ყველა საქართველოს მოქალაქე დაზღვეული. ჩვენი მთავარი პრიორიტეტი იქნება სოფლის ხარდაჭერა და ამიზნით ჩვენ ვაპირებთ 4 მილიარდი ლარის ჩადებას საქართველოს სოფელში, საქართველოს სოფლის განვითარებისათვის. ჩვენ დაგეგმილი გვაქვს საქართველოში 4 მილიარდი უცხოური ინვესტიციის მოზიდვა და 4 მილიარდი უცხოური ინვესტიცია, ეს არის მინიმუმ 50,000 დამატებითი სამუშაო ადგილის შექმნა. ჩვენ დაგეგმილი გვაქვს ენერგეტიკაში მინიმუმ $4 მილიარდის ეკვივალენტი ინვესტიციები. ჩემი პროექტის და ახალი მთავრობის პროექტში ჩადებულია ვალდებულება, რომ ჩვენ მომავალი წლიდან თითოეულ ქართულ ოჯახს გადავცემთ 4 წელზე გაწერილ 1000 ლარიან ვაუჩერს. ჩვენ გვინდა, რომ ამ 1000 ლარიანი ვაუჩერით თითოეულმა ოჯახმა თვითონ მიიღოს გადაწყვეტილება და ეს თანხა გამოიყენოს იმ პრობლემის მოგვარებაში, რომელიც იმ წუთს, იმ დღეს, იმ თვეს მას აწუხებს. ახალი მთავრობის ეკონომიკური დანაპირების ანალიზის მატრიცაში ეკონომისტი დემურ გეორხელიძე. მოგესალმებით ბატონო დემურ, დიდი მადლობა. როგორ მოგეწონეთ პრემიერ-მინისტრის პირველი პროგრამული სიტყვა? მესმის თქვენი კონტექსტი, ცხადია, ეს ყველაფერი 2004 წლის პირველი საპარლამენტო სხდომა რომ ყოფილიყო, გასაგებია იქნებოდა და აბსოლუტურად ბუნებრივი იქნებოდა, რადგან ახალ ხელისუფლება სწორედ ასეთი მიმართულებებით უნდა დაეწყო. ეხლა სიტუაცია ცოტა სხვანაირია ქვეყანაში. გაჩენილია ძალიან მძლავრი პოლიტიკური ოპონენტი, რომელმაც უზარმაზარ რომ იტყვიან რესურს ადამიანურს მოუყარა თავი ბოლო 7 თვის განმავლობაში. ქვეყნის განვითარების კონცეფცია პრაქტიკულად მზად არის. ინტენსიური მუშაობის შემდეგ ჩვენ გავახმიანეთ ფაქტიურად ის მონაცემები, რომელიც სერიოზულ გათვლებს უკავშირდება და ჩვენ ხედავთ ახლა, რომ ხელისუფლება დაგვიანებით მაგრამ იწყებს იმის გაკეთებას, რაც ბუნებრივია. მოიპარა თქვენგან პროგრამა, ძალიან გავს. ისევ ვთქვათ, ახალი პრემიერ-მინისტრის კანდიდატის დღევანდელ გამოსვლას დავეყრდნობი, მან ჯერ ციფრები დაასახელა და შემდეგ თქვა, რომ დაჯდება ჯგუფი და კონცეფცია შეიმუშავებს. ანუ ეს არის გარკვეულად გითხრათ სიმართლე რეალობიდან გამომდინარე იმ აქტუალური პრობლემებიდან, რომელიც ქვეყნის წინაშე დგას, ნაკარნახევი ვთქვათ მესიჯები საზოგადოებას, დიახ დასაქმება, მაგრამ როგორ ეს საკითხია ეკონომიკა უმძიმეს მდგომარეობაში, აი იმ აბსოლუტურად გაუმართლებელი 4 მილიარდი ინვესტიციას მოვიზიდავ და 50,000 დავასახა. 4 მილიარდი შეიძლება კარგად ჟღერს, მაგრამ ვინც ქართული ეკონომიკის მოდერნიზაციაზე როდესმე დაფიქრებულა და სერიოზულად პროფესიულად უმუშავია, 4 მილიარდი საბოლოო ჯამში არაფერს წყვეტს, რადგან ჩვენ არ ვიცით საწავე ეს 4 მილიარდი ხელისუფლების თვალთახედიდან. სოფლის მეურნეობაში საუბარი იმაზე, რომ 4 მილიარდი იქნება, ეს ახლოა რეალობასთან, მაგრამ რა ვადაში იქნება და რა მიმართულებით, ესეც საფიქრელია. ჩვენ გითხრათ სიმართლეში, შემიძლია
ჩემი სიტყვები გავიმეორო, რომელიც მე უკვე გავახმაიანე, რომ პირველ საბეწელ 750 მილიონი, იმიტომ რომ ჩვენ კარგად დავთვალეთ და მეტი ამღები სოფელი უბრალოდ არ არის, ახლა ხარ შეიძლება ფული გადაყარო, ფული ძალიან რაციონალურად და ესე უნდა გავიდეს თითეული თეთრი, რომ მან უკუგება შეძლოს და იბრუნოს და საქმე აკეთოს, ასე რომ ჩვენ კარგად აგვა გათვლილი, დიახი, რეალურია ეს ციფრები, მართლაც ასეა საჭირო, მაგრამ როდესაც სამ პრიორიტეტზე ლაპარაკობდა პრემიერობის კანდიდატი, ეს დასაქმება სოფლის მეურნეობას და ხელმისაწვდომ ჯანდაცვას გულისხმობდა. დიახ, ჯანდაცვის მხრივარი კატასტროფული სიტუაცია, უპასუხისგებლო ხალხის მიერ გაკეთებული ჯანდაცვის რეფორმა შედეგად ის მოიტანა, რომ საქართველოს მოქალაქეთა უდიდესი ნაწილი ფაქტობრივად დატოვა კატასტროფის წინაშე, როცა ოჯახის წევრი მოითხოვს სამედიცინო დახმარებას. ამ შემთხვევაში აქცენტი იკეთებოდა გარკვეულ თანხებზე, ძალიან ისე შთამბეჭდავ თანხებზე. ვიღაც სიმართლეა, ჯანდაცვას რაც შეეხება ძალიან მცირე თანხა იქნა თქვამი, იმიტომ რომ 4 წლის განმავლობაში 3 მილიარდი ვერ შეცვლის იმ კატასტროფულ სიტუაციას, რაც არის. პირდაპირ ის, რაც ბატონმა ბიძინამ თქვა, ეს უფრო ახლოა რეალობასთან, შენ გიჭირს თუ არ გიჭირს, აქ არანაირ პოპულისტურ, არანაირ წინასაარჩევნო განცხადებაზე არ არის საუბარი. საუბარია თითეული მოქალაქის დაზღვევაზე, რომ მას საჭირო სამედიცინო დახმარების მიღება შეეძლოს. დღეს ქვეყნის მოქალაქეთა უდიდესი ნაწილი დარჩენილია სამედიცინო მომსახურების გარეშე, შეუძლებელია ამის გაკეთება მათი მხრივ, რადგან მათ სახსრები არ გააჩნიათ. ამიტომ აქ იწილო ბიწილოს თამაში და არიქა ჯერ ასე ვიზამ, შემდეგ ისე ვიზამ, არ იმუშავებს. დიახ, უნდა გადადგას ხელისუფლებამდე, ეს არ იქნება პოპულისტური ნაბიჯი, თუ ყველა მოქალაქე ამ ეტაპზე, რა თქმა უნდა, ეს მუდმივი დაზღვევა არ იქნება 10-15-20 წლის შემდეგ, მაგრამ იმ კატასტროფულ სიტუაციაში, რაში დღეს ჩვენი საზოგადოება არის და ჩვენი ხალხი, ეს აუცილებელია უბრალოდ. ხელისუფლება დიდი ხანია პრინციპში შეგვიძლია ვთქვათ, რომ ბიუჯეტში თანხების მობილიზება კარგად მიდის, არ მიდის ცუდად ამ პროგრამაში. თუმცა ხარჯების თვალსაზრისით, ხარჯების ეფექტურობის თვალსაზრისით სრული კატასტროფული მდგომარეობა და გითხრათ სიმართლე, ჩვენ სერიოზულად არც კი ვიცით თუ რაში ხარჯები. ეს თალკი პრობლემაა, მაგრამ მობილიზება არ უჭირთ პრინციპში, ბიუჯეტი ივსება, დაგეგმილ ზღვრებში შედის. თუმცა ივსება ადმინისტრირების უხეში ფორმების გამოყენებით, რაც ამის კითხვია, ეს ძალიან ცუდია. ეხლა როდესაც ვთქვათ ახალმა პრემიერ-მინისტრმა თუ პრემიერ-მინისტრობის კანდიდატმა აი ეს თანხებზე ისაუბრა, რაც კიდე დამატებით თანხების მობილიზაციას გულისხმობს, ხო, თავისთავად ბიუჯეტში, საიდანაც ეს თანხები უნდა გამოიხატოს და თქვათ იგივე კახი-კახი შუმა გამოთქვა ვარაუდი, რომ პოლიციელის დანიშნვა პრემიერ-მინისტრად ახალ ტალღას ნიშნავს სამეწარმეო ტვირთის. ამ ხელახლა ჩამოულია ყველას და მე არ გავაკეთებდი ასეთ ფორმულირებას. მოდი ასე ვთქვათ, ის უპირატესობები ვთქვათ, ვანო მერაბიშვილი ინფორმირებული პიროვნება, მან ყველაფერი შესანიშნავად იცის, უნდა იცოდეს ყოველ შემთხვევაში, მან შესანიშნავად იცის აღვირახსნილი მონოპოლური ჯგუფების რეალური სიტუაცია, შესანიშნავად იცის რამხელა ჩდილოვანი ეკონომიკა და ეს ძალიან სერიოზული ნაწილია ჩვენი ეკონომიკისა. ამიტომ მისი ინფორმირებულობა ამ შემთხვევაში პლუსია, რადგან ხელისუფლება დღეს იძულებულია რეალური ნაბიჯები გადადგას, იმიტომ რომ ძალიან რთული სიტუაციაა. თუმცა ჩდილოვანი ეკონომიკიდან შემოსული თანხები ზუსტად გამოიყენება ხელისუფლების რაღაც თავიანთი მიზნების გასატარებლად. ეხლა თუ კი იმას მოიკლებენ, ეხლა ეტაპი არის, როდესაც ხელისუფლებამ სერიოზულად ყველაფერი უნდა მოიკლოს და ყველა არსებული რესურსი გადართოს სწორედ იმ წინასაარჩევნო მოსაზრებებიდან გამომდინარე, თუ გინდათ, რადგან მას ისეთი ოპონენტი ყავს, რომელიც მას ნელ-ნელა რეალურად აღრჩობს, იმიტომ რომ ახალი პოლიტიკური ძალა ძალას იკრებს, თქვენ ხედავთ რა ხდება, მას აქვს რეალური პროგრამა, მას აქვს ყავს რეალური ლიდერი, რომელსაც შეუძლია სერიოზული რომ იტყვიან ნაბიჯების გადადგმა, თუ ის სწორად აარჩევს გუნდს, რომელიც ამ კრიზისულ სიტუაციაში და კრიზისულ სიტუაციაში მხოლოდ კრიზისული მენეჯერები იძლევიან შედეგს. იგივე პრობლემა აქვს მერაბიშვილსაც, მან კი თქვა ეს, მაგრამ ის ყოველი შემძლე არ არის და გაჩნია რა ხალხს წარადგენს ის და რა ხალხთან ერთად იმუშავებს. მაგალითად, ერთი უკვე წარადგენა. ფორმულა გითხრათ, რაც დღეს ერთ-ერთ ინტერვიუში მივეცი, რომ ეკონომიკაში სასწაულს პოლიტიკურად მოაზროვნე სუპერპროფესიონალი კრიზისული მენეჯერები აკეთებენ. ვინ აირჩევს ამ მენეჯერებს და როგორ იქნება თქვა თავისუფლების ის ხარისხი, რომელიც კრიზისულ სიტუაციაში უნდა იმოქმედოს ამ ადამიანებმა, ისეთი იქნება საბოლოო ჯამში შედეგი. ხვალდელი დღე გვაჩვენებს ჩვენ რეალურად
Rahatlıktan ertatı müşahıs. Me aramcam semisaro nebelobiti gadaç katil evbi traymer seriözülüşe de gitmekte başarılı bir ekonomik aşar esasat silo obralat. Sakartolos ekonomik arisum zimes dgomar evbaşı, finanse bi arisum zimes dgomar evbaşı. Maşir deba rasyonalluri mukmi deba, maşir deba hırmat profesyul da ar kofri samas ekonomist evi da finansist evi. Ama avutsil evlat çir deba is adamiyani bir romlevic kargat hiç xedavende kargat orientire ben politikur situasyonu, dres xelisuplebas, politikurma situasyon mi arabine, ez gadaçotile batore, aseti nabigebi, mas oriyatas otxitlidan Roma aygo da, dres sxva kvekana gvekneboda, çünen, sxva sazogadoviba gvekneboda, materialur tualsosit, naklep zala, naklep saptxe sigdznoda, dres man saptxe igdznoda, ez saptxe mas realurat aks. Tkven pikrobtro es ari mains. Es ari konkurentsiis shedegi, kholod ratoma demokratia, ratoma saqiro demokratia, ratoma saqiro ძლიერი პოლიტიკური ორგანიზაციები რო ერთმანეთის გაწონასწორება შეძლონ და შეკავება შეძლონ როგორც კი ხელისუფლებამ იგრძნო რომ არ გაჩნდება პოლიტიკური ძალა და ამ ძალას დასაყრდენი არა ფულში აქვს ამ ახალი ოცნების დასაყრდენი არა ფულში არამედ ხალხის განწყობაშია ხალხის განწყობა კი ცალსახა ვინც კი მოიარა საქართველოს და ვინც კი იცის რეალურად რა სიტუაცია მან შესანიშნავად იცის რომ ამ განწყობას უნდა სწორედ ამ ხალხის სასიკეთოდ გამოყენება და ეს არის სწორედ რეალური პოლიტიკა და სწორი პოლიტიკა ძალიან დიდი მადლობა დემურ გიურხელიძე გახდა ჩვენი სტუმარი Bana bir abi şöyle, şu piyolet gizli dana piyolet ki tam kabul ediyoruz. Pratik olarak sakatlıkta dayandırılı bütçe tiz tolpası yaşıyor. Sabah mesela daha halim tavır bize ekonomik kuru program işe sürüleba bütçe çim nişanlı var. İnsan kabis mobilize bas mı itkos. Tam bir abi ne tutuyorsun tavır baba ama zarar stilops. Tıpkı sakatlıkta biz biyorum auksiyon ikamı olsa da kart ucu pis aksiye biz. Aslında progress banki aksiye biz. Daha kabul ediyoruz daha orada sen ziyanı. Konu bazı romelis kontrolü spalat biz. İse bit vizine İvanişvili sekutmuş. Doğru snobili esas amaçlı İvanişvili samuzda kutmeti milyonlar iddia ediyorum. Tıpkı snobili gahtarım kart ucu pis. Kliyani girebule vastur muzdaati milyoniya kanunistan ahmat ki pirol izule bir sajero auksiyonze gantavse buli kone bir saat resi pasi eksperte biz meyer dargenili sabazro pasis or muzdaat prosent sanu zustat samuzdat kutmet milyon şiyadnes irmiliyani dantkova sqas vera pesli ritkvi matrisi şevnek rubrika şiki uke tradisi ula dris sitkva da amşen tkvaşi arçevani zalyan proza ulia puli საქართველოში ამ სიტყვის წარმოთქმა არც თუ კარგ ტონად ითვლება და ამიტომ ათასგვარი სინონიმები გამოიყენება მაგალითად თანხა ძალიან უცნაურად ჟღერს ამ ადამიანს თანხა ვასესხე მაგრამ როგორც ჩანს სიტყვა ფულის წარმოთქმა ბევრისთვის ბევრად უფრო უხერხულია თანხის გარდა არსებობს სხვა სინონიმებიც რომლებიც ასევე ხშირად გამოიყენება მაგალითად ფინანსები ან კაპიტალი თუმცა ქართული პოლიტიკური რეალობიდან გამომდინარე ფულის ყველაზე ადეკვატური სინონიმი შესაძლოა ხელისუფლება იყოს რადგან დღევანდელ საქართველოში განვითარების ამ ეტაპზე მაინც ფული ფინანსები კაპიტალი თანხა ძირითადად ხელისუფლებაში მყოფ ადამიანებს ეხოთ ყველა დანარჩენს ფულის ფლობა ეგრძალება რასაც კონტროლის პალატის ქმედებებიც ადასტურებს ისე დღეიდან კონტროლის პალატა სახელმწიფო აუდიტი ეწოდება გლისა და მგლისფერი ძაღლის ამბავია სულ ერთია რომელიც შეჭამს და გადაცემის ბოლოს შეგახსენებთ რომ თქვენი მოსაზრებები და იდეები შეგიძლიათ მარტივად მოგვეწოდოთ ელექტრონულ ფოსტაზე ან Skype-ზე მისამართებზე რომლებსაც ამ წუთებში ეკრანზე ხედავთ შევხვდებით ერთმანეთს ხვალ ზუსტად 10-ზე 19-ზე მატრიცაში ნახვამდის